თუ შენი ცხოვრების შეცვლა გინდა, დაივიწყე ყველაფერი, რაც აქამდე ნებისყოფასა და мотивაციაზე გსმენია. ამისთვის სულაც არაა საჭირო გრანდიოზული მიზნების დასახვა ან კიდევ უფრო მეტის ცდა. საიდუმლო ატომური ჩვევების გასაოცარ ძალაშია. პაწაწინა ბლოკებში, რომლებიც ერთად დიდ სისტემას აშენებენ. ცხოვრების შესაცვლელად საჭიროა ამ სისტემის სიღრმეებში ჩახვიდე. შედეგები, რომლებსაც დღეს ხედავ, ზუსტად იმ ჩვევების დაგვიანებული შედეგია, რომლებსაც თვეები იმეორებდი. თუ ყოველ დღე 1%-ით გაუმჯობესდები, 1 წლის ბოლოს 37-ჯერ უკეთესი შედეგი გექნება. ხოლო პირიქით, ყოველ დღე 1%-ით გაუარესება წლის ბოლოს 0-თან ახლოს მიგიყვანს. დროთა განმავლობაში შენს ჩვევებს არაერთი კონკრეტული ნივთი, არამედ მთლიანი გარემო იწვევს. ამის გამოსასწორებლად გამოიყენე მანტრა: 1 სივრცე, 1 დანიშნულება. თუ ახალი ჩვევების გამომუშავება გინდა, ისე აარჩიე და მოირგე გარემო, რომ ძველი ჩვევების აჩრდილებთან ბრძოლა არ მოგიწიოს. ამ ჩვევების რეალობად ქცევაში კი ეს სავარჯიშოები დაგეხმარება. პირველი, ჩვევების შეფასების ცხრილი. ჩამოწერე შენი ყოველდღიური ჩვევები და გვერდზე მიუწერე დადებითი, უარყოფითი ან ნეიტრალური. იმის მიხედვით ერგება თუ არა ისინი შენს იმ პიროვნებას, რომელიც გინდა რომ იყო. მეორე, ჩვევების დაშენება. გამოიყენე ფორმულა. არსებული ჩვევის შემდეგ ახალ ჩვევას შევიძენ. მაგალითად, დილით ყავის დალევის შემდეგ ერთ გვერდს წავიკითხავ. მესამე, ვიზუალური სიგნალები. ისე მოაწყო შენი სივრცე, რომ კარგი ჩვევის სიგნალი შეუმჩნეველი არ დაგრჩეს. მაგალითად, თუ დღის განმავლობაში მეტი წყლის დალევა გინდა, დაიდგი სავსე ბოთლი საწოლთან ახლოს. ეს რჩევები დაგეხმარება არ გახდე იმ სამყაროს მსხვერპლი, რომელიც შენ არ მოგიწყვია. მთავარია შენ იყო შენივე გარემოს არქიტექტორი და სწორი ქმედება ყველაზე თვალსაჩინო არჩევნად აქციო. რომელი სავარჯიშოს გამოყენებას დაიწყებ დღეიდან? გაგვიზიარე კომენტარებში.